Մոգեսանումը թե շեգադացեմը կույիս ակսենտի մեն թեմ ույնես արի ձևար, դրա ունդր գադացեմը շեմիցի սիստեմուն ռեգիստրացիա ձևույի սավորով, չոնի գադացեմի ստումարի Սարդաշորս ու գամջուրալովա Սակարթոլոս, յուրիստի Վիկտոր Կույտատյանի իքնեմը, մոգեսանումբիտ Վիկտոր, Մոգեսանումբիտ մատովարում ստումարովիտ. Victor, როგორც ვიცი, ახალციხის მუნიციპალიტეტში არაერთ სოფელს სტუმრობდით და მოსახლეობას აცნობდით ინფორმაციას, ასე ვთქვათ, რამდენად საჭიროა მიწის რეგისტრაცია, რა სახის რეგისტრაციის ფორმები არსებობს, როგორც ვთქვათ მეტი თქვენი ჩამოსვლის მიზანის შესახებ და ასევე რა ინფორმაცია მიაწოდეთ მოსახლეობას. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ჩვენი ორგანიზაცია საერთაშორისო გამოწვევა საქართველო მიწის სისტემურ რეგისტრაციებთან და კავშირებით ახდენს, რომელიც დაიწყო 2022 წლის 1 იანვარს, ახდენს მოქალაქეების ინფორმირებას მთელი ქვეყნის მასშტაბით, ჩავდივართ რეგიონებში და ვაწვდით ინფორმაციას სისტემურ რეგისტრაციასთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც არის მნიშვნელოვანი მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით და რა უნდა იცოდეს მოსახლეობამ, როდესაც მათთან მოვა მიწის სისტემური რეგისტრაციის დრო. Შესაბამისად, ამ მიზნით ვიმყოფებოდით ამჯერად ახალციხეში, კონკრეტულად ვიყავით სოფელ ვალეში, სვირში და სოფელ ბოგაში. Შევხვდით მოსახლეობას და მათ მივაწოდეთ სრული ინფორმაცია სისტემური რეგისტრაციის შესახებ, რომელიც ამ სოფლებში კონკრეტულად დაიწყება 2024 წელს, მაგრამ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ინფორმაციის გაგება, შესაბამისად სწორედ ამ მიზნით ვიმყოფებოდით ახალციხეში. აი ჩვენ ახლა ვსაუბრობთ სისტემურ რეგისტრაციაზე, მაგრამ არსებობს ესევე სპორადული რეგისტრაცია, თავიდან რომ გამარტოთ, თქვათ რას ნიშნავს, იმიტომ რომ ხანდახან ერევათ ხოლმე ერთმანეთში. Да, машин ორივეს განმარტავ, სანამ სისტემური რეგისტრაცია გვექნებოდა, მოქმედი იყო სპორადული რეგისტრაცია, მიწისნაკვეთების სპორადული რეგისტრაცია. სპორადული რეგისტრაცია მოიცავს იმ მომენტს, როდესაც მოქალაქე დამოუკიდებლად თავისი ინიციატივით მიმართავს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს და ითხოვს თავისი მიწისნაკვეთის რეგისტრაციას. ამისათვის მას სჭირდება საკადასტრო აზომითი ნახაზი, რომელზე ხარჯის გაღება უწევს კონკრეტულად მას. დიახ, კონკრეტულად მოქალაქეს და ყველა ხარჯის გაღება რეალურად სპორადულ რეგისტრაციასთან დაკავშირებით უწევდა მოქალაქეს. Სწორედ მისი ინიციატივით ხდება სპორადული რეგისტრაციის სარეგისტრაციო წარმოების დაწყება. ხოლო სისტემური რეგისტრაციის დროს სახელმწიფო თვითონ უზრუნველყოფს საკადასტრო აზომითი ნახაზების გაკეთებას, სარეგისტრაციო დოკუმენტაციის მოძიებას, მობილიზებას მოსახლეობის და საინფორმაციო კამპანიის ჩატარებას სისტემურ რეგისტრაციასთან დაკავშირებით. შესაბამისად, მოქალაქეს ამ შემთხვევაში ხარჯის გაღება არ უწევს და ეს ყველაფერი ხდება უფასოდ. ასევე ხდება ყველა დაურეგისტრირებელი მიწისნაკვეთის რეგისტრაცია სახელმწიფოს მიერ. ეს განასხვავებს სპორადულ რეგისტრაციასა და სისტემურ რეგისტრაციას ერთმანეთისგან. აი ხშირად არის ხოლმე რომ მოქალაქეები, ასე ვთქვათ, არარეგისტრირებელ მათ საკუთრებაში ან ასე ვთქვათ სარგებლობაში არსებულ ნაკვეთებს და შემდეგ სამომავლოდ ექნებათ ხოლმე გარკვეული სახის პრობლემები და იწყება ხოლმე კიდევ ქონებრივი დავებიც. აი რომ გავუსვათ ხაზი, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად რეგისტრაციის პროცესი და რამდენად აქტუალური პრობლემაა ეს დღეს ჩვენს რეგიონში, მით უმეტეს აი მის სოფლებში, რომლებსაც ეწვიეთ, რამდენად დააქვთ მოსახლეობას ინფორმაცია რეგისტრაციის ფორმების შესახებ და რამდენად დააქვთ დარეგისტრირებული ის მიწები, რომლებსაც ისინი იყენებენ. Да, ეს ძალიან პრობლემატური საკითხი იყო და არის ეხლაც, რადგანაც სისტემურმა სპორადულმა რეგისტრაციამ ვერ უზრუნველყო, ანუ ის მიზანი, რისთვისაც იყო ეს კანონი შემუშავებული. კანონის მიზანი გახლდათ ის, რომ კერძო საკუთრება სრულად ათვისებულიყო, ანუ ყველა კერძო მესაკუთრეს თავისი საკუთრების უფლება დაერეგისტრირებინა, რითაც გამიჯნებოდა სახელმწიფო საკუთრების უფლება თავის მიწის ნაკვეთებზე. ანუ სახელმწიფო აითვისებდა თავისი მიწის ფონდს და რესურსს და ამას განკარგავდა, ხოლო მესაკუთრეებს ექნებოდათ მისი საკუთრება და მისი აქტივი, რომელსაც დამოუკიდებლად გამოიყენებდნენ. სპორადულმა რეგისტრაციამ ეს ვერ უზრუნველყო. ამიტომ ეხა სისტემური რეგისტრაცია არის ის გამოსავალი და სწორი გამოსავალი, რომელიც მოქალაქეებს მისცემს საშუალებას, რომ თავიანთი საკუთრება სრულად დაირეგისტრირონ, რადგან სწორედ რეგისტრირებული საკუთრება წარმოშობს შემდგომ უფლებებს და უშუალოდ თუ მოქალაქეს სურს თავის
მამამისი მიწის ნაკვეთის განკარგვა, მას ჯერ უნდა ქონდეს რეგისტრირებული მიწის ნაკვეთი, რაც მოიცავს დაზუსტებული ფორმით მის არსებობას. ანუ საჯარო რეესტრში შესაბამისი საკადასტრო კოდით რეგისტრაციას. ჩვენ მოქალაქეებთან შეხვედრისას წავაწყდით ესეთ პრობლემას, რომ მათ რეგისტრაციის ფაქტად მიაჩნიათ ის, რომ მათ ქონდათ საკადასტრო აზომვითი ნახაზი მხოლოდ. ეს არ ნიშნავს, რომ მიწის ნაკვეთი რეგისტრირებული არის. Რეგისტრაცია ნიშნავს, როდესაც მიწის ნაკვეთს კონკრეტული საკადასტრო კოდი ენიჭება, რომელზეც შემდეგ უკვე დაზუსტებული ფორმით ამოდის ამონაწერი საჯარო რეესტრიდან და ამას ფლობს მოქალაქე. შესაბამისად, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, როდესაც მოქალაქეს აქვს რეგისტრირებული საკუთრება, რათა მან შემდგომში უპრობლემოდ განკარგოს იგი. Და ასევე სახელმწიფოსათვის მნიშვნელოვანია, რომ მან გამიჯნოს თავისი ფონდი, მიწის რესურსი და ის უკვე ამ რესურსს ცალკე დანიშნულება მისცეს. აი, ჩვენს რეგიონში, ისევე როგორც მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვა რეგიონებშიც, არის ხშირად, რომ მოქალაქეები იყენებენ რაღაც გარკვეული მიწის ნაკვეთებს, მაგრამ არ აქვთ დარეგისტრირებული. Თუ არს, აი, რა ქმნის, ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, აი, რა ქმნის, ასე ვთქვათ, მიწის გარკვეულ მიწაზე უფლების რეგისტრაციის საფუძველს. Ანუ რა ქმნას, რა კრიტერიუმებს ნაკმაყოფილებს ასა თუ ის მიწის ნაკვეთი, რომ მოქალაქემ შეძლოს, რომ ის მის სახელზე დაირეგისტრიროს და მოახდინოს მისი აღიარება. კი ბატონო, მიწის ნაკვეთის რეგისტრაციის რამოდენიმე ფორმა არსებობს სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში. ეს არის, როდესაც ჩვენ გაგვაჩნია მიწის ნაკვეთზე რაიმე სახის დოკუმენტი და დოკუმენტი შეიძლება იყოს საკომლო ამონაწერი, განაწილების სია, მიწის განაწილების სია, მიღება ჩაბარების აქტი, ეგრეთ წოდებული სარეგისტრაციო მოწმობა, შევარნაძის მოწმობა, რასაც ეძახიან, საარქივო ცნობა და ასე შემდეგ. Შესაბამისად, როდესაც მოქალაქეს გააჩნია და უშოთ საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა, მან მითითებული არის მიწის ფართი, რაც გამოყოფილი არის კონკრეტული ოჯახისთვის ან კომოლზე. შესაბამისად, მათ შეუძლიათ ამ ფარგლებში რეგისტრაცია უფლების დამდგენი დოკუმენტით. ასევე გვაქვს მიწის რეგისტრაციის მეორე ფორმა, როდესაც ჩვენ არ გვაქვს მიწაზე რაიმე სახის დოკუმენტი, მაგრამ ამ მიწის ნაკვეთს ფლობთ წლების განმავლობაში, ოდითგანვე მამა პაპისეული მიწის ნაკვეთია ან მუშავდება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ამ შემთხვევაში ამას ქვია თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთის აღიარების წესით რეგისტრაცია. ანუ თვითნებურად ფლობთ ამ მიწის ნაკვეთს. Სწორედ აქ კრიტერიუმები არის მნიშვნელოვანი, რას უნდა აკმაყოფილებდეს თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთი. ამ შემთხვევაში, როდესაც საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა გვაქვს, მან მიეთითება კონკრეტული მიწის ნაკვეთი სად არის და პრობლემა არ გვაქვს. ანუ მაინც ჭირდება იდენტურობის დადგენა, რაშიც მოწმეები იღებენ მონაწილეობას მომიჯნავე მიწის ნაკვეთების. ხოლო თვითნებურად დაკავებულზე, სადაც დოკუმენტი არ გაგვაჩნია, ეს მიწის ნაკვეთი უნდა აკმაყოფილებდეს შემდეგ კრიტერიუმებს. უნდა იყოს 2007 წლამდე ამ პიროვნების საკუთრებაში, 2007 წლამდე უნდა ფლობდეს და ამუშავებდეს, კანონის კონკრეტული მოთხოვნა არის, უნდა იყოს განაშენიანებული, შემოღობილი შენობით ან შენობის გარეშე. ასევე ამ ეტაპზე სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში არ არის აუცილებელი ამ თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთის საკუთრებაში არსებულთან მომიჯნავეობა. Arușo, შეიძლება ეს მიწის ნაკვეთი იყოს დაუშვოთ სხვა ტერიტორიაზე და მოითხოვოს ამ პიროვნებამ აღიარების წესით რეგისტრაცია. ასევე მნიშვნელოვანი არის ლიმიტი ამ შემთხვევაში. ეს არის ძალიან საინტერესო. დიახ, ერთ ფიზიკურ პირზე, ოჯახზე, კომოლზე არის ჰექტარი და 25 მაქსიმალური ლიმიტი, ეს არის 12500 კვადრატული მეტრი, რაც შეიძლება დაირეგისტრიროს ერთმა კომუნმა. ხოლო მაღალმთიან რეგიონში, თუ სოფელს აქვს მინიჭებული მაღალმთიანი რეგიონის სტატუსი, აქ თვითნებურად დაკავებული წესით შესაძლებელია 5 ჰექტრამდე თვითნებურად დაკავება მიწის ნაკვეთის. ასევე მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში მოხდა,
adre sporaduli registratsiisas chartuli iqo aghiarebis komisia munitsipaluri anu munitsipalitets egzavneboda sajaro reestridan mitsisna tvitnebura dakavebul mitsisnakvetze saregistratsio dokumentatsia da aghiarebis komisia gansasrovda ekutnoda am pirovnebas aghiarebis esit mitsisnakveti tu ara ekhla munitsipalitets sheuchelda aghnishnuli uplevamosileba da srulad gadaetsa aghnishnuli reestrs anu sajaro reestris eronuli saagento uplevamosili aris 2024 წლის ჩათვლით სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში კონკრეტულ მიწისნაკვეთზე აღიაროს ან არაღიაროს საკუთრების უფლება. საინტერესოა თუ განსხვავდება მიდგომა თქვათ სასოფლო სამეურნეო მიწისნაკვეთებსა და არასასოფლო სამეურნეო მიწისნაკვეთებს შორის ლიმიტებში ან ასე თქვათ რეგისტრაციის პროცესში თუ არის რაიმე განსხვავება. დიახ, კანონი კონკრეტულად ამბობს რომ როგორც სასოფლო სამეურნეო ასევე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთი ექვემდებარება სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში რეგისტრაციას, ოღონდ ეს ნაკვეთი უნდა იყოს სახელმწიფო საკუთრებაში. ანუ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული როგორც სასოფლო, ასევე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთი ექვემდებარება რეგისტრაციას. შესაბამისად, თუ მოქალაქეს აქვს არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაში არის, მას შეუძლია რომ მოითხოვოს ამ მიწისნაკვეთზე უფლების რეგისტრაცია. აი ეს ასევე ეს თქვა სისტემური რეგისტრაციის პროცესის მიმდინარეობისას იყო ხშირი შემთხვევები, რომ მოქალაქეები, ასე თქვა, როდესაც მათ სოფელში მიმდინარეობდა რეგისტრაციის პროცესი, ადგილზე არ იმყოფებოდნენ, ან იყვნენ გასული ქვეყნიდან და ვერ მოახერხეს, ასე თქვა, მათ მიწისნაკვეთზე, მათ ინტერესში არსებულ მიწისნაკვეთზე, ასე თქვა, რეგისტრის წარმომადგენლებისთვის ინფორმაციის მიწოდება, რომ მოეხდინათ მათი რეგისტრაცია. ასეთ შემთხვევაში რა ხდება, თქვა, თუ კონკრეტულ დასახლებაში უკვე დასრულებული არის სისტემური რეგისტრაცია და მოქალაქე გვიან აღმოაჩენს, რომ პროცესი მიმდინარეობდა. ვის უნდა მიმართოს, ან რამდენად შესაძლებელია თქვა სისტემური რეგისტრაციის პროცესში კვლავ ჩაერთოს, მიუხედავად იმისა, რომ დასრულებულია ეს პროცესი მის დასახლებაში? დიახ, ასეთ შემთხვევაში სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში ხდება შემდეგნაირად: როდესაც კონკრეტულ მიწისნაკვეთზე სახელმწიფო ვერ გაარკვევს მესაკუთრის ვინაობას, ან კონკრეტული მიწისნაკვეთზე არ მოიპოვება უფლების დამდგენი დოკუმენტი და პრეტენზიაც აღნიშნულ მიწისნაკვეთზე არავის არ აქვს კონკრეტულ მომენტში, ეს მიწისნაკვეთი რეგისტრირდება პირობითად სახელმწიფო საკუთრებად 1 წლის განმავლობაში. 1 წლის განმავლობაში სახელმწიფო ირეგისტრირებს თავის სახელზე და ამ 1 წლის განმავლობაში მესაკუთრეს, პოტენციურ მესაკუთრეს, ვისაც აქვს პრეტენზია და უშედ იმ მომენტში ვინც არ იმყოფებოდა, შეუძლია განაცხადოს პრეტენზია მიწისნაკვეთზე, მიიტანოს საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი ან რეესტრს მიმართოს, რომ მე არ ვიმყოფებოდი კონკრეტული მიზეზით, შესაბამისად ეს მიმართოს სისტემური ფარგლებში სარეგისტრაციო. იმ ეტაპზე არა, მაგრამ თუ 1 წელი უკვე გასული არის, რაც სახელმწიფომ დაირეგისტრირა აღნიშნული მიწისნაკვეთი, ამის მერე ის რჩება სახელმწიფო საკუთრებად, შესაბამისად სახელმწიფო განკარგავს ამ მიწისნაკვეთს. მაგრამ ხელმის წესით მოუწევს დაინტერესების გამოხატვის შემთხვევაში. დიახ, დაინტერესების გამოხატვის შემთხვევაში მას უკვე მოუწევს სხვა ფორმით მიწისნაკვეთის რეგისტრაცია, თუმცა იგი არ იზღუდება იმ უფლებაში, რომ მან ისევ მიმართოს და განაცხადოს პრეტენზია აღნიშნულ მიწისნაკვეთზე, თუმცა ეს გარემოება უკვე სადავო გახდება. დავასთან დაკავშირებით ასევე გასათვალისწინებელი არის ვადები სისტემურ რეგისტრაციასთან დაკავშირებით, თუ შეკითხვა იქნება ცალკე. ხო, გასაჩივრების ვადებს რაც შეეხება, აუცილებელი არის რომ მოქალაქეებმა გაითვალისწინონ, რომ შესაძლებელია სისტემური ფარგლებში მათ არ დაუდგინდეთ საკუთრების უფლება და საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ თქვას უარი რეგისტრაციაზე. რეგისტრაციაზე უარი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოსი საჩივრდება მის ზემდგომ ორგანოში 1 თვის ვადაში. ეს არის საჯარო რეესტრის ზემდგომი ორგანო, რომლის მიღებული გადაწყვეტილებაც უკვე 1 თვის ვადაში საჩივრდება სასამართლოში. ანუ ორეტაპიანი გასაჩივრება გვაქვს: ჯერ ვასაჩივრებთ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში, ზემდგომ ორგანოში, ხოლო შემდეგ 1 თვის ვადაში სასამართლოში. ეს ვადებიც აუცილებლად გასათვალისწინებელია, რადგან მათი გაშვების შემთხვევაში ჩვენ კარგავთ გასაჩივრების უფლებას.
Ai asta să interesuam cel documente ze sa obrobdit da a e sa cum lucean țărebi rămnoviți o bunebrui cu mașini da înțelebului o sconăbi, ai ramden sa celui cnevăt cu at imșan troștiu es mitis nepotebi mim cu drobit ca dadis am să colo țigni ce ne țărebi șemdec vrea procedură bi da ce de văt cu at caula tu eseți clau sa ger restris prerogativa e cnevă rămă uite eu sunt documente birom ca ar cu eu sunt cu atram de migrațiile visă un negat apornos. Deh, anu, concret, ulad, sa arhivot snobeb și sa comlo țigna amunat țărep și mitite buliarian, comlist evrebi, visa ca act concretului coneba, gamu opilda, am conebis raudenuba țaris mitite buli. Tu, comlizuc, anascneli, evri gardat suliliaris, am și într-o așa mi-s mem cu idresa acus upleba, miros isconeba rat smitite buliaris, da ușot sa comlo amunat țărși. Am și într-o așa auțilebeli, aris sam cu idros gahsna. Sistemul is parglepși, am și da hmarevas reestri gauț, o smagra. Mokala keps și uzliat tadari gida aici iron, asta ce într-o așa da akedan vega am zadon, notarius sanihsneba, gardat sulilis sam cu idro, și să vă amisat ma ce uzliat notarius. Arius Mimarton, gardat sulilis, rogorc mem cu idris, sam cu idris mirebis taobaze. Da, zad i knebian, da ușot sistemul registrației procesului. Stunța sistemului am asat suzrunul copt. Madlobam, vădășim. Da, am șemt hoșe în ce-i îmbolo kit hoi kneba. Ramden a dat să se poată ca o lină, registrații procese, mucala cheobas. Îmi dau cos mucala chebi, am lovit ploben. Proces, da, Ariana de mine, am lovit ploben, dar cu ul conibas, da, mat am conibis min de bare teritoriu, cu at i reneb din mat misitine probi, ma grame sa de mine, am șemt hoșe agar arien. Cuvântul mocala kebei. Utvo când ne cuvântul mocala ke zâmne de ce auzi liatrom. Sistemul registrației și este năcuvete bigai por. Deh, să soplu să mă urne uda. Nici nu le bis mitis năcuvetis registrația și auzi liam xodam xod să cartuos mocala ke. Amaze concretul chanat zarigua că anunci și să vom misad sistemul registrației spargleșit registrireba mitis năcuvetis moxteba să cartuos mocala ke. Xolo şemd gomigan argua ucoe sacartolos mocalache tu arari sam și într-o și șesat zlebelia magram sistemul registrației spargleps și zogadat sasoplos ameurneu danișunle bismicis napece sacutrebi supleva registrevam holo sacartolos mocalache sau lu de digiu midgomai kneba sporadul registrației și într-o și sporadul registrației se sahnișnule vțaldeba țalsahad. Madluba. Ești ca hlap, ești și bolo, ești ca romul, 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 ești ca romul